არჩევნებში მხარს ვის უჭერთ? ბიძინა ივანიშვილს. მომწონს უფრო კარგია, ვიდრე სააკაშვილი ჩემი აზრით. მიშას საქციელი მით უმეტეს ეხლა ორი დღის უკანდელი, რაც მეც ვაპროტესტებ და ვუერთდები ხალხს. რა ვიცი, არ მომწონს რა. უბრალოდ მინდა ახალი ცვლილება. უკეთესობისკენ წავიდეს ქვეყანა, მაგიტომ. ერთ კვირაზე მეტი აქ არ ვყოფილვარ და დამხვდა ეს. ორი წუთის უკან მოვედი და გადავწყვიტე ყველაფერი გადამედო და ეს მომეშორებინა ჭიშკრიდან. ნახოთ რა, აი მდგომარეობა როგორ შეიცვლება. ყოველთვის ფიქრობ ხოლმე ყოფთა რომ მივდივარ. ჯერჯერობით არ ვიცი. რა დამიწყვეტია ჯერ. იქამდე კიდე დიდი დროა. ჯერ არ გადამიწყვეტია. ნუ მაინც ფიქრობ რა. რა ვიცი, ვინც მე მინდა იმამ ჩამოუხაზა. არ ვიცი ჯერ. გადაწყვეტილი არა. რა ვიცი, ვაი, არც მომიფიქრებია. ჯერ იქამდე ორი კვირა არის და რა. ეგ პირადულია. ვერ ვიტყვი წინასწარ. ვერ გეტყვი შვილო. რა თქმა უნდა მოქმედ მთავრობას. აი როცა ვარ მოხაზვაზე ეგ უკვე საიდუმლოა. ვინც იქნება, იქნება. ივანიშვილს რა, კაი კაცია და ყველა მე მგონი იმას უჭერს მხარსა. სააკაშვილს არც თავიდან დაუჭირე მხარი და არც ეხლა დაუჭირ. სოფელში ხო იყვნენ ეგეთი, რომ ივანიშვილის ცოტა მხარი დაიჭერენ. ეხლა მთელი სოფელი იმის მხარზე არიან. აი ეს რომ გვანახეს ეს ინფორმაცია ციხიდან და რამე, უკვე გააგიჟეს ხალხი ბოლომდე. რავი, თქმით, არ ვიძახი. არავის არ ვეუბნები. ეს ჩემი საიდუმლოა. ივანიშვილს. ტელევიზორში არის ყურე რა ამბავია. რაც ეკაცია მარტო გზებსა და რამეებს აკეთებ, მშირები ვართ, მწყვილალები ვართ. იდი ეგ, იმიტომ. ჯერჯერობით ვინც არის მაგას დავუჭერ მხარს, სააკაშვილს. ნახოთ ჯერ მანამდე დიდი დროა შვილო. ვინც აი ჩემ სოფელს მოხიზავს, ხალხს დააფასებს, 100 წელი გვერდში დაუდგები ყოველთვის. ოცნებას. ყველა მისი რაც გვითხრა რომ ამას გავაკეთებ, მისი ყველა ის მომეწონა. არჩევნებში მხარს ვის უჭერთ? ოცნებას. მჯერა იმის. მე ნათელაშვილს ვუჭერ მხარს. მე მჯერა შვილო მაგის. ივანიშვილს. სააკაშვილს. იმიტომ რომ კაი საქმეს აკეთებს. გზა გამოგვიყვანა, შუქები, გაზი, წყალი. სააკაშვილი მინდა. მომწონს მაგისი შრომა. ნაციონალურ მოძრაობას, რა ვიცი. ჯერ არც ერთს. ჯერ არ მომიფიქრებია, იმიტომ რომ ვერ ვაზროვნებ კარგად ტელევიზორებში რაც ხდება. ეს ჩემი საიდუმლოა. შალვა ნათელაშვილს. ჯერ არ ვიცი, თუ ლაპარაკ. ვინც დაგვიაფე, სალიარგასა, პროდუქტსა. ფარულია და ვერ გეტყვი, ვერ გიპასუხებ შვილი. არის ფარული და როდესაც არჩევნები მოვა, მაშინ მე თვითონ გადავწყვეტ. წინასწარ არ ვიტყვი, მაგრამ ეგ ჩემი საქმეა. მეც აღარ ვიცი, აბა ვის დავუჭირო მხარი. ზუსტად ვერ გეტყვი. მე ნაციონალებს ვუჭერ მხარს. ჩვენ სოფელს ნამდვილად დაეტყო ნაციონალების ხელი, აი ქვეყანა რაღაცა გაკეთდა.